სიღნაღის მუნიციპალიტეტში სოფლის პროგრამით გათვალისწინებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები გრძელდება. მუნიციპალიტეტის მერის მალხაზ ბეგიაშვილის განმარტებით მოსახლეობასთან შეხვედრების დროს გამოკვეთილი ძირითადი პრიორიტეტების გარდა რაც გარეგანათების სისტემების დამონტაჟებას, სპორტული მოედნების, ტრენაჟორებისა და მოსასვენებელი სივრცეების მოწყობას ითვალისწინებს. სხვა მნიშვნელოვანი პროექტებიც განხორციელდება. Აქტიურად მიმდინარეობს სიღნაღის მუნიციპალიტეტში სოფლის პროგრამა. აი ამ ჩატარებული სოფლის საერთო კრებებიდან, რაც გამოიკვეთა პრიორიტეტულად იყო გარეგანათების საკითხები, ასევე სოფლად სკვერების, რეკრეაციული და მოსასვენებელი სივრცეები და სპორტული ინფრასტრუქტურა, ტრენაჟორები, ასე ვთქვათ. სამივე მიმართულება შერჩეული იქნა ჩვენს მიერ შესაბამისად და ეხლა უკვე პრაქტიკულად დაკონტრაქტებულია ყველა ორი სამი პროექტია, რომელიც შერჩევა შეფასების ეტაპზე გვაქვს და მიმდინარეობს სამუშაოები. ძირითადად არის უმრავლესობა არის გარეგანათების პროექტი ჩვენს მუნიციპალიტეტში. და ამავე დროს ის რაც დაგვრჩა წელს გარეგანათებიდან და სოფლის პროგრამა არ ეყო სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიის ბიუჯეტიდან ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ წელს ჩვენს მუნიციპალიტეტში ყველა სოფელში დავასრულოთ გარეგანათების საკითხი, რომ გადავიდეთ უკვე სხვა მიმართულებებზე. პრიორიტეტი მაინც გარეგანათება იყო აქამდეც, გასულ წელსაც ესე იყო, იმის წინა წელსაც და წელსაც ვინაიდან ეს გამოიკვეთა, ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ წელს დაგვასრულებინა გარეგანათება ჩვენს მუნიციპალიტეტში. და დანარჩენი პროექტები, საგზაო ინფრასტრუქტურა, უფრო დიდი პროექტები, რომელიც სოფლის პროგრამის მასშტაბს ცილდება, იგივე სპორტული ინფრასტრუქტურა, თუ რეკრეაციული სივრცეები, თუ კულტურული და ამ მიმართულებით მულტიფუნქციური ცენტრები, ამას ჩვეულებრივ მუშაობთ და ვაგრძელებთ მუშაობას და მიმდინარეობს ეს მუშაობა, მაგრამ ვინაიდან სოფლის პროგრამაზე მკითხეთ, სოფლის პროგრამაში ეს მოცულობიდან გამომდინარე, ხო გესმით, ჩვენ გვაქვს 20,000 მაქსიმალური თანხა და შეგვიძლია რომ გავასამაგოთ და პრაქტიკულად ჩვენ ეს ბიუჯეტი გასამაგებული გვაქვს და პლუს დავამატეთ გარეგანათებისთვის დამატებითი რესურსები იმისთვის რომ სოფლის პროგრამის მიღმა ვამბობ ამას რომ გარეგანათების საკითხები მთლიანად მოგვეხსნა ეს საკითხი დღის წესრიგიდან და მომავალ წელს სოფლის პროგრამა იმედია რომ გაგრძელდება და აქ უკვე გარეგანათების საკითხები აღარ დადგება სოფლის ყრილობებზე დღის წესრიგში და გადავალთ ალბათ უკვე მე სხვა მიმართულებებზე იმაზე, რასაც თვითონ სოფლის მოსახლეობა გადაწყვეტს და გვიკარნახებს.